გადაცემის სპონსორია მიტარბი. მიტარბის საერთოვანი მინერალების დახმარებით შეგვიძლია შევცვალოთ ერთფეროვნება და გავხალისდეთ. მიტარბი, შეინარჩუნე ხალისი. ნიჭიერის ნახევარფინალები გადამწყვეტ ეტაპზე. წინა ორშებას თქვენ კიდევ ერთი დაუვიწყარი შოუნა. აღთავანდით ნამდვილი ნიჭიერები. და ნახეთ ისიც, რამაც ჟიური შოკში ჩააგდო. პირველად ტალანტ შოუების ისტორიაში ნიჭიერს გაეროს ელჩი ნილს სკოტი ესტუმრა. დღეს ნიჭიერის მესამე და ყველაზე მაგარი ნახევარფინალი. რვა უძლიერესი კონკურსანტი სულ მალე თქვენს წინაშე წარსდება და ესენი არიან: ძალოსანი ჯეკო ჭელიძე, მევიოლინე ანა გაგული, ჰოლანდიელი ბოი ლოიე, ფშაველი ბებო სანათა, იტალიელი ტრაქტორისტი ივანო ტურკი, ბურთის ვირტუოზი ჟონგლიორი ია ტრაორე, ჯგუფი ბუმი, მომღერალი გოჩა ჭაბუკაი. მოემზადეთ, რადგან სულ ცოტა ხანში თქვენ საკუთარ თვალებს არ დაუდგენთ. დღეს ორ შაბათია. ეს ნიჭიერია. ის დიდი საკონცერტო დარბაზიდან პირდაპირ ეთერში ნიჭიერის მესამე ნახევარფინალური შოუ. მივესალმოთ ჩვენს წამყვანებს ვანიკოს და გიორგის. მოგესალმებით ყველა. როგორც იქნა გავიდა ეს კვირა, როგორც იქნა მოვიდა ორ შაბათი და კიდევ როგორც იქნა დადგა საღამოს 10 საათი და ჩვენ ისევ აქ ვარ და მე მივესალმები ჩემს უსაყვარლეს აუდიტორიას. გახურდა გიორგი, გახურდა ნახევარფინალები. წინა ორ შაბათ ჩვენ ორი ფინალისტი გამოვავლინეთ. ეს არის ხალხის რჩეული ანსამბლი ლილე და ჟიურის არჩევანი ამალია ჯიბლაძე. წინა ორ ნახევარფინალის დასაწყისში მე კითხვა დავსვი, რატომ კიდია ეს იქსები აქ დგო და წინაზე ისეთი ამბავი აყდა, რომ გამორიშხული ეს კიდევ ახსენო. გამორიშხული. მოდი მაშინ პირდაპირ გადავიდეთ ადამიანებზე, რომლებიც ამ წითელ იქსებს აკონტროლებენ. მაშაცე, შეგებეთ ჟიურის რუსთავი ორის გენერალური დირექტორი ნიკა გვარამია. დარბაზი ფეხზე დგას გიორგი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ახსენდება ჩვენს დირექტორს, ველი დარბაზი. მივესალმოთ, მივესალმოთ, მივესალმოთ ნიკა გვარამია. და ჩვენთვის ყველაზე საყვარელი მსახიობი, ულამაზესი ია ფარულავა. აჰა, გიორგი, ისე ულამაზესია, ისე ზინავს, ბრწყინავს. ოჰოჰოჰო, აი ყვავილების მიაღწეს ბატონო. ნამდვილად ასე არ უშვებს ჩვენი მაყურებელი იას, ესეც უნდა იყოს ულამაზესი, უმშვენიერესი ია ფარულავა. და ყველაზე ენერგიული და აქტიური დანეწამყვანი ნანუკა ჟორჟოლიანი. მოდი ნანუკა, ისე განსხვავებული, ისე იხდება ნანუკა ძალიან ეს ახალი ფერი, ჩასმულობა კოსტუმიაზე და შეგეგმოთ ნანუკა ჟორჟოლიანი. და მარჯვენა
ჯავახიშვილის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი ლევან ტულაძე იგივე ჯოლა. როგორც ყოველთვის დინჯოთ, მაგრამ წინ სვლით მოემართება ჩემი ისა მიმართულა. რა თქმა უნდა, აი ასე ყველა ეგებება ჩვენს ტოლას. დედა, რა კარგი ამბავია, რა კარგია, ასე რომ უყვარდა ხალხს მომალიო. ივესალმოთ, ივესალმოთ, ივესალმოთ ლევან ტულაძე, იგივე ჯოლა. ბრავო, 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 ბრავო. მოგესალმებით ოთხივეს, ძალიან მიხარია რომ ისევ შევიკრიბეთ აქ ამ დარბაზში და გიორგი კიდევ ერთხელ შემახსენე, რომელია ყველაზე სანდო დეველოპერული კომპანია? Epic Development. სწორია. Epic Development-ი, რომელიც თბილისის სხვადასხვა უბნებში აშენებს საცხოვრებელ კორპუსებს და სხვათა შორის უნიკალური შემოთავაზება Epic Development-ისგან. ახალ წლამდე ისარგებლეთ 10%-იანი ფასდაკლებით და შეიძინეთ ბინა Epic Development-ში. და თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს უნიკალური ფასდაკლება და ისხოვროთ ნიჭიერში გამარჯვებულის მეზობლად, იმიტომ რომ სწორედ Epic Development-ი გადასცემს საჩუქრად ბინას ნიჭიერში გამარჯვებულს. ასე და ყველაფერი მზად არის იმისათვის, რომ დავისხოთ, მაგრამ ვანიკო, აი ამ ფრაზის დასრულებაზე დასრულების შემდეგ ძალიან ღელავ ხოლმე, იმიტომ რომ ის მოდის. აი ჩვენ არ გვინდა რომ მოვიდეს, მაგრამ ის ჯიუტად მაინც მოდის. ხო და დღეს ვერ მოვა. რა? ვერ მოვა დღეს. გამახარე ვანიკო, რატო? სად არის? სად? იქ. სად? უსაკვირო. გამა თავისუფლება გამხნევებელს. თავისუფლება გამხნევებელს. უშენ ზაკვარო. აი ესე გააკეთამ, ვაი წამყვანმა შემოვარდა თავის ზონდერ მსახიობებთან ერთად, გამსკვანჩეს და მიმაგდეს აქ. გათავისუფლეთ. გონია რომ აღარ გამამხნევებ ვერავის და ისევ აღარ გამოუშვებ აქედან. მარტო არა, სად არის ჩემი ჯეკო? ჯეკო! მიდი, მიდი გამათავისუფლე. მიდი გიჟო. აი ასე. აქ არის მსოფლიოში უძლიერესი მამაკაცი ჯეკო, რომელმაც გაათავისუფლა თავისი გამამხნევებელი, ყველაფერი რიგზია. ვანიკო, აი ახლა შენ გაქვს თუდად საქმე, როდესაც სცენაზე გამოვა ეს უძლიერესი მამაკაცი, როგორ ახარ ჯერ მითხარი? ძალიან კარგად. დიდი მადლობა რომ გამათავისუფლე. გითხარი დღეს რას გააკეთებ სცენაზე? ანუ მე როგორც ყოველთვის ძალიან მაგარ შოუ შემოგთავაზებ და ამას მე ყველაფერს მიუძღვნი ქუთაის და კერძო ჩვენ სპორტსკოლას. აი ესეა მოკლედ ჯეკოს ნომერია 093-300-301. ჯეკო გამოვა სცენაზე, აწევს, დაწევს, გადაიტანს, გადმოიტანს ყველაფერს და რა თქმა უნდა თავის საყვარელი ტექნო მუსიკის ფონზე. 093-300-301. ჯეკო მოდის თქვენსკენ, ჩვენ კი ვნახოთ ვიდეო. ასეთი შეძაღილები გვახსენ საერთოდ. მიდი როგორ უნდა? მიდი. აი, რატო რა მაგარია? მერე. Have you heard about the big strong man? ვარქი ფაისელი. Have you heard about the miracle fight? ჯეგო ჯელიძე არის 7 ადამიანი რა. მომწონს მუსიკა. სხვადასხვა სტილები ხო არის, ან რეპი, ტექნო. ანუ მე ტექნო მუსიკები მომწონს. მაქვს დისკები და უსმენ დისკებზე. სანამ ვარჯიშზე წავალ, განწყობას ვიქნი მუსიკით. გამარჯობა, გამარჯობა. მეიფალე, ჯეკო, ჩემო. აუ, ჯეკო, ძმურა, დამახოკი რა, მანქანა. იდი! ჯეკო, ჯიგარი ხარ, მადლობა. გამარჯობა. შენაც გამხნევებელი არ ყავდეს და მოტივაცია არ გაგვიგო და ჩვენ სპორტმენებსაც შეგვიძლია რომ გაუგეთეთ ჩვენთან მოტივაცია. ამიტომ ის რომ შეგიძლია. აჰა! ეხლა ყველა ცდილიანი. ანუ ეგრეთ წოდებული შოუ დავდგათ რა. მიდი, მიდი. სიმჯო. ვიჩიედი შემდეგ აი რომ გავდივარ ქალაქში, ადამიანები მწონენ, დიდები, პატარები და სულ ყველა მიძახის, მიდი, მიდიო. მიდი, მიდი. მიდი. ანუ ხელი საქართველო, მიდი, მიდი ძახებ რა, ასე რომ ვთქვა. ძალიან მიდი. ბალამდე, ბალამდე, არ იძახო მიდი. ჯეკო და ტექნო. მიდი! დავიდა, დავიდა! გიჟური შოუ!
იყება! დამიფიცე! ვალენტინ გრეიზმანი როგორ? დამიფიცე! იგიზე ბოლომდე! Watch it power! I am strongest! ნამდვილი მამაკაცის იდეალი, აი ასეთი რა ლამაზი გოგოები სულ ხელის გულზე ატარა რა. ჟიური მიდი! რა მეკითხავთ? ერთადერთი რაც მოგესალმებით პირველში, რაც ზუსტად ვიცი, ეს შემთხვევა როდესაც აღარ გავბედავ სცენაზე ამოსვლას და აღარ მექნება მცდელობა. ჯეკო რა გითხა? გამოგივიდა მე ვფიქრობ შოუც დადგი სანახაობაც იყო და მიდი ჯეკო. მიდი! მადლობა ნანუკას, ნიკა რას გეტყვით? მე მოგესალმებით. მე მგონია რომ ძალიან რთულია ეს ყველაფერი, ცხადია, მაგრამ ნუ ძალიან სახალისოა უკიდურესად. თუმცა რომ ჯეკო ყველაფერთან ერთად არტისტია. ნამდვილად და პირადად მე ძალიან დიდი სიამოვნებით უყურებ უფრო ხანგრძლივ წარმოდგენებსაც ჯეკოს მონაწილეობით და ის რასაც მაყურებელი ხა იქიდან გვეუბნება, ეს არ არის შემთხვევითი. ჯეკო არის ძალიან დასამახსოვრებელი ამ თავისი მიდით. მიდი! მადლობა ნიკა. ყოლა გისმენთ. ასეთი აქტიური დაწყება ძალიან იშვიათია. გენა ძალიან მაგარი ხარ და პირველივე წამებში უზარმაზარი ენერგია ვიგზენი. დიდი მადლობა არაჩვეულებრივ მადლოსნებს, რომლებიც დაგეხმარენ და მაგარი კაცი ხარ, ჩვენ ბატონო, ქართველი გლადიატორი ხარ. დიდი მადლობა. ჩვენ ძალიან ბევრი ძლიერი მამაკაცი გვინახავს ამ სცენაზე, მაგრამ ჯეკოსნაირი არ გვინახავს, იმიტომ რომ ჯეკო არის თვითონ ენერგიის წყარო, ვულკანი და მე მოგესალმები შენ ჯეკო და მივესალმები ქუთაის, იმიტომ რომ აი ესეთი მაგარი კაცი გამოგვიგზავნა ჩვენ. დიდი მადლობა ჟიურის. მე კი მაყურებელს მოგიწოდებ, თუ გსურთ რომ ეს რკინის ადამიანი იხილოთ ფინალში, მაშინ აუცილებლად მოიმარჯვეთ მობილური ტელეფონები მაქთის, ბილაინის, ჯეოსელის და ახლა უკვე გლობალ სელის აბონენტებმა. დაურეკეთ მას ნომერზე 093-333-1. მიდი! აპლოდისმენტებით გავაცილებთ ჯეკო! ჯეკო! მიდი! მიდი ჯეკო! აი ასე, ჩემო გიორგი, მე კი ცოტათი ახლა ნაწყენი ვარ ჯეკოზე, იმიტომ რომ ის მტარვალი იქიდან აუშვა ჯაჭვზე რომ ყავდა დაბული, მაგრამ ამას ხმამაღლა როგორ ვიტყოდი და მოდი შევხედოთ როგორ არის ერთი. ნიკა, რა ხდება ამან? ვანიკო, კარგად ვარ ძალიან. ახლა შეგიძლია შენ გულზე გასკდებ ოღმისგან, შურისგან, იმიტომ რომ უმშვენიერესი ანადგას ჩემს გვერდით და ემზადება სცენაზე გამოსასვლელად სხვათა შორის. როგორ ახარ ანა? კარგად ჩემ? მეც კარგად ვარ. დღეს გითხარი რას დაუკრავ შენი ლამაზი თითებით თითუშკებით. მე მიყურე, მე მიყურე.
ამას სცენაზე ვიხილავთ. Მოკლედ, ვიდრე ანა სცენაზე გამოვა, მე შეგახსენებთ, რომ არაიში დაიწყო სახალხო აქციები, სადაც შეუძლია მომხარებელს მივიდეს, განვადებით შეიძინოს ნებისმიერი ნივთი და ამ ნივთის განვადების 30% თანხა ნაღდი ფულით დაიბრუნოს უკან. აი ესეთი საოცარი აქცია არაიში. იქამდე კი შეგახსენებთ ანას ნომერს 093-300-302. აუცილებლად დაურეკეთ ანას და მის ვიოლინოს. მოემართება ის სცენაზე, ჩვენ კი იქამდე ვნახოთ ვიდეო. აკუდები სცენას. და ვიოლინო გაკუდება ჟენ. ძალიან მიყვარს ბუნება. ბუნებაში სიარული ჩემი აზრით ერთ-ერთი საუკეთესო რელაქსაციის საშუალებაა. ჩემი მშობლები არ არიან მუსიკოსები, მაგრამ მიუხედავად ამისა, გადაწყვიტეს ჩემი ვიოლინოზე შეყვანა. მარტო მე როარ ყოფილიყავ მე ვიოლინე ოჯახში, გადავწყვიტე რომ თანამოაზრეც ყოლოდე ჩემი პატარა ძმა, ჩავიყვანე ვიოლინოზე, მე ვამეცადინებ ხოლმე. უფრო ამ რთული ინსტრუმენტის დაუფლებაში დავეხმარე და უფრო გავუადვილო ეს საქმე. ცოტა მჩხუბობთ ხოლმე, მაგრამ მაინც მიყვარს. ყურადღებით რა. ის გადასვლა ჩემთვის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ფიქრობ, რადგან დაიწყე ეს საქმე, უნდა მივიყვანო ბოლომდე. ანა გაგულიძე. არაჩვეულებრივი ხარ ანა, არაჩვეულებრივი. ჟიური ხალხს შეაფასეთ ეს ულამაზესი გოგო მან. ნიკა ხალხ. ანა. ანა, თავარი პირველი და რაც მინდა გითხრა რომ ძალიან ლამაზი ხარ. ნანუკას ციტირება რომ მოვახსენოთ, ნამდვილად სცენა ეს ის არის, სადაც შენ უნდა იდგე.
ძალიან კარგად გამოიყურები სცენაზე და ძალიან არტისტული ხარ. ეს შენი მოძრაობები ძალიან იმპრესიული, შტამბეჭტავია ძალიან, ნამდვილად და სენიური ადამიანი ხარ, რომელიც კარგად უკრავს. ეს არ არის, ასე ვთქვათ, ხშირი შეხამება, ესეთი ლამაზი მევიოლინეები ძალიან იშვიათია. ძალიან. და პლუს ამას, ლამასთან ერთად, როგორც გითხარი, უკვე არტისტული ხარ და შენს მოძრაობებში კარგად გამოიხატება. ერთ-ერთი რაც მინდა გითხრა, უფრო მეტი იმუშავე ჩვენთან, მაყურებელთან, ან ჩვენ გვიყურე და გვემუშავე, როგორც ამას აკეთებს ვანესა მეი და არა მხოლოდ ის. და ყველაფერი კარგად იქნება. მე მგონია, რომ დღევანდელი შესრულება ბევრად ჯობდა ასტორ პიაცოლას, რომელიც პირველ ტურში იყო, ნამდვილად, კომპოზიციაც უფრო რთულია და ისედაც ჯობდა. თუმცა ძალიან ბევრი გაქვს სამუშაო, მაგრამ ეს ის შემთხვევა, როცა ბევრი მუშაობის შემდეგ ყველაფერი შეიძლება ძალიან მაგრად გამოვიდეს, რომ იმუშავე ბევრი შენ თავზე და შენ იქნები ქართველი ვანესა მეი ნამდვილად. დიდი მადლობა და ბატონო ჭოლა, თუ შეიძლება გისმენ. მე ვფიქრობ, ალბათ ბევრი რეტროგრადი უყურებს ახლა ამას და ფიქრობს, რომ და იტყოდა ეს ზეტროგრადი, რომ რასაჭირო ამდენი ბიჭები გარშემო, როდესაც ასეთ კარგი მუსიკა და მეთუმეც ასეთ კარგი შემსრულებელი. მეც რაღაცნაირად ზეტროგრადი ვარ, არ დაგიმალავ და მეც ფიქრობ ამაზე. მე მგონია, რომ რაღაც ცოტა ზედმეტი რაოდენობით იყო ეს არჩეულებრივი მაწვილები, რომლებიც აკრობატები კარგები არიან, მაგრამ შენ ხა იეჭვიანე ასკრა. მე მახსენდება რამდენად უჭირდება კი ამ მუსიკას ასეთი რაღაც. მე მახსენდება პაგანინი, რომელიც თქვენი, როგორ მე მგონია, თქვენი სულიერი ნაცავი იყო. ყოველ შემთხვევაში რაღაცა ბებიას ჰქონდა, ბებიის ბებიას ბები რაღაც ჰქონდა იტალიაში ეთყობა. შეცდომა და ისიც იგივე აფერისტი იყო, იმის გაწყვეტის შესაძლებელი, ეს ტყვილია ყველაფერი, თვითონ გადაჭრა და თვითონ მოიფიქრა სპეციალურად ნაწარმოები, თითქოს მტრებმა გადაუჭრა და შეასრულა. ამისე რომ ვიოლინოსთან ესეთი ინსინუაციები დაიწყო რამოდენიმე საუკუნის წინ და თქვენ ამას აგრძელებთ კარგად. ერთადერთი არ შემიძლია არ გითხრათ, რომ ბიჭები იყო ბევრი. თქვენ უფრო საინტერესო ბიჭი იყო. ჯარი? რა ზებეროთ უფრო სიმპათიური. ის დაჟღანული კაცი იყო. ეთყობა თქვენ ჩვენმა ქართულმა გენმა გამოაკეთა. ჩვენ გაგვიმართლა. ერს. დიდი მადლობა ჭოლას ია. იცით რა არის, მე ძალიან მომხრევარ საერთო კლასიკური მუსიკის პოპულარიზაციის და დაიყოს ესეთი შოუ იმისთვის ჭოლა, რომ ახალგაზრდებმა მოусმინონ, ესე მაინც მოусმინონ ბეთჰოვენის აი ამ ვარიაციას, რომელიც ახლა ჩვენ მოვისმინეთ. დაიყოს ესეთი, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან მივივიწყეთ კლასიკური მუსიკა, არადა ყოველდღე თუ ადამიანი კლასიკურ მუსიკას მოусმენს, როგორც მე, ის აუცილებლად არასოდეს დაბერდება და ახალგაზრდებმა აი ის ნაბილა საქმე. აი ის აიგულა. ანა, უმშვენიერესი ხარ, მართლა შეგიძლია, რომ აუცილებლად შეგიძლია, რომ გახდე ქართველი ვანესა მეი და გააგრძელე, რასაც აკეთებ, იმიტომ რომ აი ესეთი სახით და ესეთი ფორმით უფრო მეტ და მეტ ახალგაზრდას მიიზიდავ იმისკენ, რომ მოусმინოს მშვენიერ ვიოლინოს. როგორც მე და როგორც დანარჩენები. და და ის სიტყვი დავამატა ერთი ის, რომ უკვე ვიცი რა უნდა გავაკეთო ყოველ დღე, რომ კარგად გამოვიყურებოდე. და მეორე მე მომწონს ის, რომ მისია მიმიჯით გარეგნობით და ღმერთმა დააჯილდოვა და დაასაჩუქრა კიდეც სტერიოტიპებს ანგრევს. იმიტომ რომ რაღაცნაირად სხვანაირად ხდება ვიოლინოს ეს გარეგნობა. და მგონია რომ ბავშვებს თუ მოუნდებათ ვიოლინოზე წასვლა, შენ რომ შემოგხედავენ კიდე უფრო მეტად მოუნდებათ. დარწმუნებული ვარ კიდ. მე მომინდა უკვე. ხო, ნუ წარმომიდგენია. წარმატებებს გისურვებ. დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ეხლა ზის ტელეეკრანთან და გირეკავს. გირეკავს. აი, დიდი მადლობა. დიდი მადლობა ჟიურის. მე კი მიმართავ ჩვენს მაყურებელს თუ გსურთ, რომ ქართველი ვანესა მეი ეს არაჩოლებრივი ულამაზესი გოგონა იყოს დინაში მაშინ. ეხლავე დაურეგეთ ნომერზე, ხო უნდა უთხრათ რა, ნომერზე 0-9-3-333-2. ხორვალი აპლოდისმენტებით გავასწილოთ, არაჩვეულებრივი, არაჩვეულებრივი. ანა გაგულიძე. უფ, კარგია, მაგრამ ახლა გადავინაცვლოთ ნიკასთან LG-ს ოთახში და გავიგოთ რა ხდება. ნიკა. ვანიკო, ჩემთან არის ჩემი ჰოლანდიელი მეგობარი ბოი და როგორც დაგპირდა თავისი გერლფრენდის ლორაც ჩამოიყვანა, ორივე არიან აქ და თავბრუ დამხვევი ნომერი აქვთ მომზადებული. თქვენთვის საოცრება გამოვლენ სცენაზე და ძალიან მაგარ ნომერს გააკეთებენ. მოკლედ მათი ნომერია 0903 333.
აუცილებლად უნდა დაურეკოთ ბოის და ლორას, იმიტომ რომ მათი თავბრუ დამხვევი ნომერი უნდა ვნახოთ ფინალში. ისინი არიან ძალიან მაგრები. მოდიან სცენისკენ, ჩვენ კი იქამდე ვნახოთ ვიდეო. Bring us the universal symbol of man in a circle. You are Vitruvian guy. Hello, Georgia. This is my girlfriend, Laura. I promised her so that we could come back together to the semi-final, and I kept my promise because here we are. So this is the main river, Tbilisi, Mutkvari. So do you want to learn some Georgian words I picked up when I was here? Sure, let me know. Gamarjoba. Gamarjoba. Gamarjoba, it means hello. Hello, okay. And how are you? That is gogohar. Gogohar. You're madloba. You have to say madloba. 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 You have to say to the judges when they give good comments. Baby, you should know by now that I'm right. So Laura, gamarjoba. Gogohar. Ravishen. I'm glad we came back together to perform here. We will make a great show and I'm really looking forward to it. Boy da Laura! Bravo!
Браво, раста уцреба нахе. Вишес беврат упро саинтересо санахаоба. Браво, арвис. Апру дамхвеви, мегобребо, ай, мехуте сезони ничерис, мехуте сезони ром саукетесоа, то сезонებს შორის ამას კიდევ ერთხელ მოკმობს ეს არაჩვეულებრივი საოცარი ნომერი. დამეთანხმებით ალბათ პატივცემულო ნიკა. ამდენად გეთანხმებით, ვიტროვიან გაი. You've come when the Vitruvian girl and show was amazing, absolutely. მე მგონია რომ ესეთი სანახაობა ჩვენ არ უნდა დავტოვოთ ფინალს მიღმა და აუცილებლად უნდა ვნახოთ კიდევ ერთხელ მსგავსი რამ, იმიტომ რომ იშვიათია არამხოლოდ ჩვენი მაყურებლისთვის, ყველასთვის ესეთი სანახაობა და მოუწოდებ ქართულ მაყურებელს რომ ძალიან მაგარი. იმის მიხედვით კი არ მისცეს ხმა ვინ რა ენაზე მეტყველებს, ვინ რომელი ქვეყნის მოქალაქეა და ასე შემდეგ, ვინ როგორ შეგვეცოდა თუ არ შეგვეცოდა თუ ასე შემდეგ. ვინც მოგვეწონა, იმას უნდა მივცეთ ხმა და ვისი შოუც ყველას ჯობდა. ჩვენ ვართ ქართველები, მაგრამ მაშას ადამიანი, როგორც ამბობდა ერთი დიდი კაცი, ჩვენ ვართ ევროპელები. ამიტომ ევროპული პერფორმანსი ჩვენთვის მნიშვნელოვანია. ჩვენ ვართ აი ამ დიდი ოჯახის ნაწილი და ნიჭიერი არის დიახაც რომ საერთაშორისო პროდუქტი და რუსთავი ორიც არის საერთაშორისო მაგარი ტელევიზია, ამიტომ ჩვენ გვინდა ესეთი ხალხი ფინალში. გეთანხმებით, გეთანხმებით. ია გისმენ? რაღაც შეიძლება დავამატო. პირველ რიგში დიდი მადლობა რომ ჩამოხედი ჩემო ძვირფასო და აი ესეთი მშვენიერი პერფორმანსი გვანახე. ეს ახლა უკვე იყო, ადრე თუ იყო ვიტრუვიან გაი, ახლა გახდა ინენიანი. ქალისა და მამაკაცის ენერგია შეერთდა ერთმანეთში და უმშვენიერესი პერფორმანსი იყო. ძალიან ბევრი ახალგაზრდა შემოხედავთ თქვენ, ჩვენი ქართველი ახალგაზრდები და მოგბაძავთ და დაე იყვნენ ისეთი ახალგაზრდები, ვისაც მოუნდება აი ესეთი სილამაზე გააკეთოს. დიდი მადლობა. ბოდიში როი ქართულად ლაპარაკო პარტი. დიდი მადლობა აია და ბატონო ჭოლაკ თხოვთ. სიყვარულიც არის და სიყვარულიც ხართ ამ. ამისთანა მე არ გამიგია. უნდა ერთად უნდა იყოს თქვენ ყოველთვის. მე უცებ წარმოვიდგინეთ ჩემი ცოლი და მე რომ დავტრალებული ყავთ ეს. ჩვენგან დარჩებოდა ორი პატარა ტყლაპო აქ. მაგრამ მე მგონია რომ თქვენი სიყვა გარდა იმისა რომ არაჩვეულებრივი ის არის თქვენ ერთად ახართ თქვენ ერთმანეთთან ახართ აი ზამ მნიშვნელოვანი ამას ხედავ და ეს ძალიან კარგია მე მაგალითად პარლამენტში შევთავაზობდი რომ ყოველ ახალ დაქორწინებული წყვილს ერთი უნდა გაგორავ ესე და ერთი მკუთხე მე თუ გადარჩენ მოიყვანეს გამრავლდნენ თუ არა და არ ყოფილა საჭირო. მადლობა, მადლობა. ნანუკა რას მე ორი სიტყვით ვიტყვი, მე მგონია რომ ლორა ძალიან მაგრად მოუხთა ამ ნომერს, ძალიან და არათუ ნიჭიერში, ცხოვრებაშიც იშვიათად მინახავს ასეთი შთამბეჭდავი ნომერი. და მე ნიკა შეუერთდები და მოგიწოდებთ ყველას რომ ძალიან გთხოვთ აიღეთ ტელეფონები და დაუმესიჯეთ ჩვენს ნომრებს. დაურეკეთ! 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 მაგი მაყურებელს მოგიწოდეთ თუ გსურთ რომ ეს უნიკალური საოცარი წვლილი იყოს ფინალში ჩვენ ძალიან გვინდა მაშინ დაურეკეთ ნომერზე 09333333 ხურვალი აპლოდისმენტებით გავასილოთ ბოი და ლორა. და გიორგი, ახლა მოდი გადავინასულოთ რუსთავი ორი სეზონში და მე როგორც ვიცი, ქემზადება იტალიელი ტრაქტორისტი ივანო ტურკი, სწორედ ის ადამიანი, რომელმაც ტრაქტორით შეჭამა ხაშლამა და იქ იყოფება დიმა ობოლაძე. და ახლა გავიგებთ დიმა, აბა რა ხდება თქვენთან? გამარჯობა, ანი გიორგი, მოგესალმებით ჩვენს პატრიციონ უჟიურის მაყურებელს, რომელიც არის შეკრებილი ფილარმონიაში და ტელეეკრანებთან. ისეთი ცეცხლიანთია ნიჭიერი სცენაზე, რომ აი ეს არც თუ ისე სუსტი და გამჭოლი ხარი საერთოდ არ იგრძნობა აქ რუსთავი ორი სეზონში. და მართალი ბძანა ვანიკომ, ჩვენი სიძე, ქართველების სიძე, იტალიელი ივანო ტურკი, ადამიანი, რომელმაც პირველ ტურში ტრაქტორით შეჭამა ხაშლამა, მიირთვა. დღეს აქ ამეზოში ექსტრემალურს მიჩეული ვარ ჩვენ ექსტრემალურს ანახაობებს აქედან, მაგრამ დღეს სიცოცხლისთვის საშიში აქ არაფერია. თუმცა არის ისეთი რამ, რაც არ გვინახავს ალბათ არასოდეს ტელესივრცეში, მე არ გამიგია ყოველ შემთხვევაში. ჩემი პატარა ბამბინი ტრაქტორინი და მისი უფროსი ძმა და ბაბუა დგანან ჩემს უკან. ივანო ემზადება და იგი არც მეტი არც ნაკლები დღეს ტრაქტორებით იცეკვებს და მიირთმევს კარგ კახურ ღვინოს.
და მეც ალბათ მას დავეხმარები ღვინის დალევაში ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს აუცილებელია. ძალიან საინტერესო ამბავი გერით რუსთავი ორი სეზონთან. მადლობა დიმა, მადლობა, სულ ცოტა ხნით დაგემშვიდობები, ჩვენ ერთ სული გვაქვს როდის ნახავთ ამ ნომერს. მანამდე კიდევ გეტყვით რომ ჩვენ გვაქვს My Videos ინტერნეტ ოთახისა და თქვენ შეგიძლიათ რეკლამის განმავლობაში შემოხვიდეთ და პირდაპირ რეჟიმში უყუროთ გასულ და მომავალ კონკურსანტებთან ინტერვიუებს. ეს კი ძალიან მარტივია, თქვენ უბრალოდ უნდა შემოხვიდეთ ჩვენი Facebook-ის გვერდზე და დააჭიროთ შესაბამის აპლიკაციას. ნიჭიერი ძალიან მალე რეკლამის შემდეგ დაბრუნდება. შეა და მესამე ნახევარფინალური შოუ გრძელდება. მე შეგახსენებ ჩვენი წარმგენია არაი, რომელიც LG-ის ოფიციალური პარტნიორია საქართველოში, ხოლო ჩვენი გენერალური სპონსორია Liberty Bank-ის სადეპოზიტო სერტიფიკატი მაღალი 18%-ამდე სარგებელი ლარში. დღეს ორი ფინალისტი გამოვლინდება. ერთს მაყურებელი აირჩევს თავისი ზარებით, ხოლო მეორეს ჟიური დაასახელებს. და კიდევ ერთ კონკურსას დაასახელებს ჩვენი პარტნიორი არაი, რომელსაც ექნება შანსი, რომ მოხვდეს ფინალში. და როგორც ცოტა ხნის წინ გითხარით, რუსთავი ორი სეზონში მზადდება უნიკალური ნომერი. იქ იმყოფება ტრაქტორისტი ივანო ტურკი და რა ხდება დიმა, გითხარით, აბა რა ვითარებაა? დიახ, ჩვენ ისე ვაქვართ. ივანო ემზადება, ტრაქტორები მზად არიან პრინციპში და ერთი რამე შევამჩნია, რომ ჩვენ იტალიელი სიძე არის ძალიან მომთხოვნი ქორეოგრაფი და არც ერთ ზუ პატარა შეცდომასაც კი არ პატიობს ტრაქტორებს, რომლებიც მისია. მას უჯერებენ პრინციპში და აქედან გამომდინარე დაველოდოთ, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ტრაქტორები იცეკვებენ დღეს რუსთავი ორი სეზონში და ბატონი ივანო ტრაქტორით მიირთმევს ქართველი და იტალიელი ერის საღეგძელოს. ძალიან საინტერესო სანახაობა გველის. დიდი მადლობა, დიმა, სულ მოუთქმელად ველოდებით ამ საოცარ ნომერს და ახლა გადავინაცვლოთ LG-ს ოთახში ნიკასთან. მე როგორც ვიცი, ფშაველი ბებოსანათა ემზადება გამოსახულება. ვანიკო, მოკლედ, შაველი ბებოსანათა უკვე არის ჩემი ბებოც. მე ასე გადავწყვიტე, რომ ის არის ყველას ბებო, ჩემიც, შენიც და ვანიკოსიც, იმიტომ რომ არის ყველაზე კეთილი საყვარელი, გვიყვება აქ რაღაც ისტორიებს, ძალიან მაგარს და მოკლედ შემიყვარდა ძალიან. როგორ ხარ სანათა ბებო? ხარ ნერვიულა? კარგად, არა. არის ნერვიული? არა, არა, ლიფიკის გული მაქვს. ოჰო, ფინავის გულით სანათა ბებო მოდის თქვენთან სცენაზე, ძალიან მაგარ სიმღერებს თავის გარმონით შეასრულებს და მისი ნომერია 0903-300-304. აუცილებლად დაურეკეთ სანათა ბებოს, იმიტომ რომ ის არის სოფლიო ბებოთა შორის ბებო. მოდის ის სცენაზე, ჩვენ კი ვნახოთ იქამდე ვიდეო. ოცნების თეთრო ყვავილო შენაც თან და თან შავდე. თქვენი ოცნების თეთრი ყვავილი უკვე გაშლილია. თქვენ ძალიან დიდი ენერგია გვაჩუქე და დიდი მადლობა ამისთვის. სანამ სცენაზე გავიდოდი, დავაკლდე ერთი წლის სიცოცხლე და რო გამუედკი მამებათა. მოვიდა მთებში თოვლი, წამოვიდი ბარში მთიდან. ჩამოვიყვანე საქონელი, დედო, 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 მთელი ბარგი და ბარხანა ჩამოვიტან. რამბავია, რამბავი, ბარადა. ჩემო ლამაზე, ჩემო ლამაზე. ბატი, ბატი, ბატი. ტიბა. მეზობელი სანათესაო, მთელი რაიონი ფშავხებს ურეთი. ნიჭიერი არ გამომიტოვია და უცხერი ყოველთვის და ველოდები იმასა, რომ შენ დაგინახო ყველაზე უწი. მელოდებია. უყურეთ აუცილებლად და თქვენი გულშემატკივრები ვარ. რამაგარი ხარ შენ სანათა ბებო, რამაგარი ხარ. თეკლე როგორ ხარ? არა ნიშა, აბა შენ როგორ ხარ? როდის ემზადები ნიჭიერში? ორშაბათს მივდივარ, ერთმანეთი მოგიმართოს. მეცრემლება თვალები შვილი. სანათა მაჩურიშვილი.
თქვა მოხერო თორო იქნება და შენ კი ჩემად სახსოვრად სათაოსა შემოდე და შენ კი ჩემად სახსოვრად სათაოსა შემოდე ჩემო სახელო თითხან ამციხსენებოდე ჩემო ნათქვა მოსიტყვაო შენამც კი გაიქვეყნდებოდე შენ ჩემო საფლავის კარო შენამც კი აღყვავდებოდე ჩუნდა ვიკითხო ჩემ სიკვდილს ვინ იტირებსა ვინ ჩამაბნევს ცრემლებსა საქმეს ვინ გაიჭირებსა ვინ ჩამაბნევს ცრემლებსა საქმეს ვინ გაიჭირებსა დავიწყდები ყველა სხვა და თირებსა მე დედის გულში ვიქნები წილსაც არ დაიძინებსა ვენაცლე ძუძუ გამდელსა გული თეგ დამიტირებსა ბრავო! ბრავო! სანათა ბებო! ბებო, ეხა ჩახუტები თავართ რა. გებოჭები რა. ჩახუტები თავართ. ჩაგეხიოთ, მეც უნდა ჩაგეხოთ. მა. ესე იგი, სანათა ბებო, თა მოიტანა პირდაპირ სცენაზე და დადგა. კი, ნამდვილად ასეა. გული ამიჩუღდა, სისხლი ამიდუღდა. და ჟიურისაც ვკითხოთ აზრი გიორგი არა, ნანუკა. სანათა ბებო, მე რომ თქვენ ძალიან მიყვარხართ ეს ბერჯერ თქვი, ღიად თქვი, ის რომ ძალიან გულშემატკივრობთ, ესეც იცის ალბათ მაყურებელმა. იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის რაც არის, რაც მე გავიგე, როდესაც თქვენ ჩემი შოუს სტუმარი იყავით, 8 თვე თუ არ ახსოვს მაყურებელს, წელიწადის განმავლობაში ცხოვრობთ მთაში, სადაც დენიც კი არ გაქვთ. თქვენი ხელით ბარავთ მიწას. უვლით ცხოველს. და მოკლედ ჩამოდიხართ ბარში სულ რამდენიმე თვით თქვენს შვილებთან. ამიტომ განსაკუთრებით გულშემატკივრობთ, სხვანაირად ნატურალური ხართ და სხვანაირი ბაბა ხართ და მე შეიძლება ნანუკა უცებ პატარა ჩარტვას გაიგეთ და დეპეშა კი არ გაუგზავნოთ, დაურეკოთ უნდა, არ დაგავიწყოთ. ეს შეხოლოდსაც არ შემეშლება. მაპატი, მაპატი. მე ვთხოვ ყველას, რომ სანათა ბებოს დაურეკეთ. ოჰო, აია. ნამდვილად. გვეღირსა. იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ შემდეგ ტურში თქვენი ნახვა კიდევ ძალიან ბევრს გაეხარდება. დიდი მადლობა ჭოლაგისმენთ. აი იყურებთ გისმენთ ეხა და კიდევ ერთხელ მივხვდი როგორი მდიდარი ხალხი ვართ ჩვენ ქართველები. აი სრულიად შემთხვევით, შემთხვევით. ემოციები. აღელვების ბრალდება. ძალიან მაგარები ვართ. აი რა არაჩოულებრი სიტყვებს ამბობდა. სანათო აი საოცარ სიბზნე აი მაშინ რასაც თქვენ ამბობ, რასაც ღერდ ესე მარტივად. რამდენი სიმდიდრე გვაქვს, რამდენი მშვენიერება და რას გავარ ზოგჯერ ას მაგიჟებს. მაგრამ აი თქვენ კიდევ ერთხელ გავახსენეთ მეც ჩემი აზრით და მთელ ყველასაც რომ ძალიან ნამაზი, ძალიან ნიჭიერი გენიალური ერის შთამომავლები ვართ ყველანი.
დიდი მადლობა, დიდი მადლობა. დიდი მადლობა და იამ გისმენ. სანათა ბებო, ადამიანი არ მეგულება საქართველოში, ვისაც თქვენ არ უყარხართ, იმიტომ რომ თქვენ მართლაც საოცარი ქალბატონი ბრძანდები და როგორც გეუბნებიათ თქვენთან სოფელში, მართლაც ძალიან მაგარი ქალი ხართ. და თქვენ ასეთ სიტყვებს ამოსო, ნეტავით ჩემო სახელო დიდხანამც იხსენებოდიო და თქვენ სახელს კიდევ დიდხანს, დიდხანს, დიდხანს გაიხსენებენ აუცილებლად. და მე მინდა პირველად თქვა, მე არასოდეს მითქვი ესეთი რაღაცა, მაგრამ თქვენ ხართ ჩემი ფავორიტი ამ შოუში. არასოდეს მითქვა. ასე რომ დაურეკეთ სანა მადლობა ია ნიკამ. იცით რა, მე ჩემი განწყობით ვარ სოფლის კაცი. იმიტომ რომ მე მაქვს ერთი სოფელი ასევე მთაში ჩაკარგული რაჭაში, რომელსაც არაფერი არ მირჩევნია სოფლიოში და თუ დამაცლით ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდ მადლობას გეტყვით. მადლობა. ამ სოფელს არაფერი არ მირჩევნია, ძალიან ბევრ გამყოფილვარ დამიჯერეთ სიტყვაზე მენდეთ, მაგრამ ყველაზე უფრო სანუკვარი ადგილი ჩემთვის ეს პატარა სოფელია რაჭაში. სანათა ბებოს რო უყურებ, ხვდები, კარგად ხვდები რა ენერგეტიკა მოდის მისგან, აი მის სუნსაც გძნობ და დაკოჟრილი ხელების შეხებასაც გძნობ და თქვენ კი არ გიყვართ ნიკა გრიგოლია, მაგრამ ერთი ძალიან მაგარი რამე თქვა ბიჭებო. სანათა ბებო ყოველას ბებო გახდა ნამდვილად და ნოდარ დუმბაძის ოლღა ბებიას მერე, რომელიც გენიალურად შეასრულა სესილია თაყაიშვილმა, რომელიც ყოველას ბებო იყო ნამდვილად, მიუხედავად იმისა, რომ სულ არ იყო მაშინ ბებიის ასაკში, სანათა ბებოც აი ესე გახდა ყოველას ბებო და ყოველას ესე შეგვიყვარდა. დიდი მადლობა. მე ძალიან გულხურვალეთ უჭერ მას მხარს, მას რო უყურებ, მახსენდება რომ ჩვენ ყველანი სოფლიდან მოვედით ქალაქად და ყველანი მთიდან ჩამოვედით ბარად. და ეს არის აი ამ ქართული ფანტასტიკური სითბოს მაგალითი და ალბათ წესებს დავარღვევ და პროდიუსერებსაც ვთხოვ, უნდა ავიდე და გადავეხვიო ამ ბებოს, იმიტომ რომ ჩემი ბებო დიდი ხნის წინ გარდაიცვალა და ძალიან მენატრება და მინდა რომ ეს სურვილი რაღაცნაირად მოვიყვა. განამარტო ჩვენი ბებოა, ჩვენი ბებოსა. ეს ყველას ბებია. იბადონ. ბებო. სანათა ბაბო, ბაბო. ბაბო, აგიქით ბაბო, აქეთ ბებო. ჩვენ თან ბებო იმერე. ბრავო! ბრავო! ჩვენს მაგივრათაც, ნიკა, ჩვენს მაგივრათაც. გაიხარეთ. დიდი მადლობა, არ წახვიდეთ სანათა ბებო, ჯერ მაყურებელს უთხრათ რომ დაგირეკონ აუცილებლად ამ უსაყვარლეს ბებიას დაურეკეთ ნომერზე 093-300-304. და ყველაზე დიდი აპლოდისმენტებით გავაცილოთ სანათა ბებო. ბრავო! გავაცილოთ. ბრავო სანათა ბებო. რამბებია, რამბები. უფ, და გიორგი მოვიდა როგორც იქნა ის დრო რომ ჩვენ უნდა გადავინაცვლოთ რუსთავიორი სეზონში და ვნახოთ საოცარი ნომერი ივანო ტრაქტორები. რა თქმა უნდა, ივანო ტურკის შესრულებით. დიმა, რა ხდება, რა ვითარება, მზად ხართ? რა თქმა უნდა, ჩვენ მზად ვართ და ძალიან აი დიდი სიამოვნებით უყურებ ნიჭიერ საქედან. ყველა ნომერი ძალიან მაგარია დღეს. მე მგონი ერთ-ერთი საუკეთესო დღეა. ძალიან რთული არჩევანის წინაშე დგას დღესაც ჩვენი ტელემაყურებელი. ყველა ნომერი ძალიან მაგარი იყო და ჩვენც რა თქმა უნდა ეხა ძალიან მაგარ და ძალიან საინტერესო სახალისო და ურთულეს ნომერს შემოგთავაზებ, თუმცა სიცოცხლისთვის საშიში არ არის. ბამბინი ტრაქტორი ნიკლავ ჩემ ხელშია, ყველაფერი მზად არის. ივანო ემზადება ნომრის შესასრულებლად. მე შეგახსენებთ მის ნომერს 093-300-305 და ვიდრე ივანო ემზადება თავის ტრაქტორებთან ერთად, ნახოთ ვიდეო და სულ ცოტა ხანში ისევ გადმოვინაცვლებთ ეზოში. დება ქართულ ხაშლამას. ადამიანი იტალიიდან ჩამოვიდა, ტრაქტორი დრო ეჭამა. Grazie, grazie, grazie a tutti voi. Გამარჯობა, მე ვარ ივანო ტურკი. Sono sposato con una georgiana e mi interessano le culture e le tradizioni georgiane.
visto che preparano il vino con dei vasi sottoterra e non riuscivo a capire come facevano. Adesso vorrei interessarmi a vedere meglio come fanno quel vino. Allora. Resterò più a lungo in Georgia perché voglio scoprire tutto di quello che è della Georgia. Ma c'è se, io mi sei, Rustavo Iori, se Zoshivart, da unicatori numeri, Ivano Turchi c'è sull'Evit, Cartolevis, Italieli, Sidze, numeri Tractorevit. Forza, Ivano! Davidret! Კულმინაციამდე მივდივართ უკვე. ეხლა ჩვენ ქართველი და იტალიელი ხალხის მეგობრობის სადღეგრძელოს დავლეთ. რა თქმა უნდა თიხის ჯამით, რა თქმა უნდა თიხის დოკიდან დასხმული ღვინით, მაგრამ ტრაქტორით. ეხლა მეც უნდა შევერთე ჩვენ სტუმარს ხანეთ არ გამოვა ძალიან მათის აღძრელია ეს ყველაფერი ეხლა ნახე როგორ მიუჭახუნოთ აბა აი ხარ ძალიან რთული მომენტი რთული მომენტი აბა! აბა ქართველ და იტალიელ ხალხს გაუმარჯოს და ჩვენს მეგობრობას გაუმარჯოს! ეხა დალევა ნახეთ თქვენ. ქართველებს და ჩინიდან ღვინის მარომ იციდან იმას კი არ ფიქრობენ ამას რაც აზიდან უკაც წარმოდგენილი ცივით შემოსალილი პატარძლი დაკრებილი იტრები დაფვალილი ბრავო ბრავო აჰა რა ვქნათ მეტი, ქართულ ჩოხაში გავეწყობილი ჩვენი იტალიელი ძმა და მეგობარი, რომელმაც
დაიწყო ხაშლამით და დაამთავრა ღვინის დანევი ტრაქტორით. მადლობა, არა ჩოვლებრივი ნომერი ნახეთ მეგონი. ყველა დაგვეთანხმებით და ჟიურის თხოვოთ შეფასება. ჭოლა გისმენთ. ვაიმე. ლევანი. ვაიმე, ეს კაცი არ უნდა დავკარგოთ ხავ. არა, უკეთინა თო კარგა. ეს არის არა ჩოვლებრივი ადამიანი. იტალიელი ჩოხოშანი. ეს კიდევ ერთხელ ლაპარაკობს იმაზე, რომ ჩვენ ყველანი ევროპის გულიდან მოვდივართ. და რა თქმა უნდა, საქართველოსთან წავიდა ყველაფერი იტალიაში ხეს ბავშვმაც იცის. რა თუ და მას ლაპარაკი ნამდვილად. მაგრამ აი კაცი დაბრუნდა თავის ისტორიულ სამშობლოში. ძალიან მაგარი კაცია. ასე ადამიანს უყვარდეს თავისი პროფესია, ასე კარგად ფლობდეს. ნეტა ყველა ქართველი ასეთი მაგარი იყოს. არა მარტო ფლობდეს, არამედ შეყვარებულია თავის ტრაქტორებში ადამიანი. ცეკვამ საერთოდ გადამრია. ტრანსფორმაცია განიცადა. სანერად ხედავს სამყაროს ეს ადამიანი. ძალიან ჩემზე უზარმაზარი შთაბეჭდილება მოახდინა. დიდი მადლობა ბატონო ჯოლა, ნიკა გისმენთ ბატონო ნიკამ. სრულიად ფანტასტიკური ნიჭიერი გვაქვს დღეს. კი, გეთახმები. მივდივართ აგერ და არც ერთი სუსტი ნომერი არ არის, ყველა ერთმანეთს ჯობია, ყველა განსხვავებულია. გულწრფელად გეტყვით რა, ნამდვილად წარმოდგენილიც არ მქონდა. აი, ძალიან სკეპტიკურად ვიყავი განწყობილი ამ ნომრართან დაკავშირებით, სანამ ეს ყველაფერი დაიწყებოდა. მას მერაც მოცეკვავე ტრაქტორი ვნახე და მასთან ერთად მოცეკვავე დიმა ობოლაძე, რომელიც ამტკიცებს ყოველ ეთერში, რომ ყველაფერი შეუძლია მსოფლიოში. აი, ნამდვილად საოცრება იყო, დალევაზე უფრო მეტად მეცეკვა მომეწონა და კიდევ ერთხელ ვიძახი დიმა ობოლაძეს. ყველაფერში წარმოვიდგენდი, ყველა ამპლუაში, იმიტომ რომ მინახავს ყველა ამპლუაში, მაგრამ ტრაქტორთან მოცეკვავე დიმა ობოლაძეს არ მინახავს. ძალიან მაგარი ნომერი იყო. ბრავო, ძალიან მაგარი ნომერი იყო, მომეწონა ძალიან. დიდი მადლობა ნანუკა, რას გეტყვით ნანუკა? მოდი თქვათ რომ აი ქართულმა კაცებმა აღარ თქვან რომ სასმელი განსხვავებული შეუსვიათ. დავივიწყოთ ეს. ა და განსხვავებული. მე შემიძლია ნანუკა მაგის თქვა. შენ ხოლო ჩვენ დიმა, სხვაც არავის. დინემოს თასი. და ჩვენს მონაწილეს მეორე მე ფიქრობ რომ ყველაფერს მალე უნდა მოურჩეთ. ეხა შეფასებას, იმიტომ რომ მაშკად პურმარილი გიცივდებათ მას და დიდი სიამოვნებით გადმოვიდოდი რუსთავი არის ეზოში. და ფიქრობ ძალიან თავისთავად, ძალიან კრეატიულად, ძალიან ორიგინალური ნომერი იყო. ხა ორი აზრი არ არსებობს. ნამდვილად. გეთახმები, გეთახმები. ნამდვილად. გეთახმები რუსთავი აურზე. და გეთახმები. ესე იგი, საოცარი ქართულიც როკვა, ესე იგი პატარა ტრაქტორი და დიდი ტრაქტორი საოცრება იყო. ტრაქტორი და ტრაქტორინი თუ რაღაცა ხო გვინა, პაჭუკა ტრაქტორინი, ხო? საყვარელი და ის ივანო საოცარი მამაკაცი ხარ, იცი რატო? ჯერ რომ მარტო ჩოხა გაცვია იტალიელ კაზა, როგორ გიხდება? მე ნახე როგორი ტრაქტორინია და კიდე ვიცი რატო? რომ ესე იგი ამ ადამიანმა რაღაცა წარმოიდგინა და ის განახორციელა. ესე იგი თურმე არაფერი არ არის შეუძლებელი და აი მაგ სასმისით გაუმარჯოს ჩვენ სიძეს. ივანო თურკი. ბრავო. გაუმარჯოს. რა რაღაცებს გეუბნებიან. წამოგვიღე მე პორბარელი წამოგვიღე რომ დაბრუნდებით. ვერ შეგვიდები და ბევრი ვარ და. ეს ტრაქტორი რა გადაწეს აწუკრად ივანოს. მეგონი ძალიან მაგარი ნომერი იყო, ვისაც მოგეწონათ. ძალიან მაგარიო. ძალიან მაგარი. გაურეკეთ ამ კაცს. დიდი მადლობა დიმას, დიდი მადლობა ივანოს, დიდი მადლობა ჟიურის და გიორგი, ეს აუცილებლად უნდა ვიქეიფოთ ერთხელ. რა მაგარი მოსაყოლია და ანა ბიჭები დავფერი და მე ეს ყოვშები უნდა. ყოვშებით რომ უჭახუნე და ეს. ასე და მე მაყურებელს მიმართავ. თუ გსურთ რომ ჩვენი ქართული ჩოხოსანი იტალიური იტალიელი სიძე იხილოთ ფინალში, მაშინ რა უნდა ქნათ? მაქთის, ჯეოსელის, ბილაინის და ახლა უკვე გლობალ სელის აბონენტებმა დარეგეთ ნომერზე 093333 5. კი ბატონო და ვანიკო, მინდა გითხრა რომ ეხა ნიკასთან ელჯის ოთახში უნდა გადავიდეთ, იმიტომ რომ ჩემი კუმირი დგას იქ. კი, ნამდვილად, ჩემი კუმირიც არის ეგ. ნიკა, რა ხდება, რა ვითარება? ვანიკო, ნუ მეც ხვდები, ესე თქვა, აღფრთოვანებული ვარ იმ ყველაფერსგან, რასაც უყურებთ და უნდა ვთქვა რომ ნიჭიერი რომ ყველაზე მაგარი შოუა ეს ფაქტია და ახლა თქვენს დამეთანხმებით რომ ნიჭიერი ყველაზე მაგარი საერთაშორისო შოუა. ჩვენ ყავდა ორი ჰოლანდიელი კონკურსანტი, რომლებმაც ძალიან მაგარი საოცრება გააკეთა სცენაზე, ასევე ყავდა იტალიელი კონკურსანტი ტრაქტორისტი, რომელმაც საოცრებები გააკეთა. ჩემთან არის გვინეელი ია ტრაორე, სხვადასხვა ფეხბურთელი, რომელიც ჩვენ უკვე ვნახეთ აქამდე, მაგრამ დღეს რასაც ნახავთ, ესეთი რამ ჯერ არ გინახავთ დამიჯერ. ია ტრაორე მოემართება თქვენთან სცენაზე, მე სულ განაბული ველოდები რას გააკეთებს და ალბათ უფრო სულ განაბული ელოდება მისის ეხნია მანდ ია. და მე პირობას გაძლევთ რომ საოცრებებს გააკეთებს ჩემი მეგობარი, რომელიც ახლა წამოვა ელჯის ოთახიდან და მისი ნომერია 093333 5.
აუცილებლად დაურეკეთ იატრაორეს, ნუ თქვენ თავად დარწმუნდებით იმაში რომ უნდა დარეკოთ. ია მოემართება თქვენთან სცენაზე, ჩვენ კი იქამდე ვნახოთ ვიდეო. And I wish a lot of Georgian guys to become like you. 1 2 1 2 to check this out. It's the jump for right now. I want everybody. I'm very happy to come to Georgia again to semi-final. I see now in Georgia many kids want to follow me and this is very happy for me. Oh yeah, good. It's cool. Now I think I'm a little bit star. Girl, you don't know what you are. In the semi-final, I want to do something really different. I never do before. I hope they like it. Ia Traore! Singing in the rain, just singing in the rain. What a glorious feel, and I'm happy again. სამი შენაირი ჩვენთან რო იყოს ნაკრებში რა კარგი იქნებოდა ხალხო ხალხო well done ადამიანო ქართული სახელი გაქვს ბარემ დაარჩი ჩვენთან რა აბა რა ია ვითხარი თუ შეიძლება ია დაარჩი ჩვენთან ჩემოსეხნია stay with us in Georgia we need you მაგარია ია ძალიან მაგარია ია არის ნამდვილი ვირტუოზი იმიტომ რომ ასე გონია ეს ადამიანი დაიბადა ბურთან ერთად ეს არის მისი ორგანიზმის რაღაცა მისი სხეულის განუყოფელი ნაწილი და საოცრება და ყველაზე მეტად იცი რა მიხარია რომ
ახალგაზრდები ამას უყურებენ და ყველას მოუნდება რომ ცოტა მაინც დაემსგავსოს ჩვენს გენიალურ სტუმარს, ჩვენს ნამდვილ ვირტუოზ ჩემს ეხნიას. გაიხარე ია. და ნიკა. მეგობრებო, მე გიჟდები არანორმალურ გიჟებზე და ია ტრაორე არის ჩვეულებრივი გიჟი. ო, ნამდვილად. და მინდა მაყურებელს უთხრა, ძალიან დიდი სირცხვილი იქნება ეს ადამიანი ფინალში რო არ ვნახოთ. ის არის არანორმალურად მაგარი, ვირტუოზი, შოუმენი, უნიჭიერესი ადამიანი, რომელსაც ყველაფერი გამოსდის ბურთთან. მე მგონი ისიც რაც ახლა არ გვაჩვენა და აქ სანახებელი არა. ბურთის გაფერი საერთოდ. ეგ რაღა. მადლობა, ჭოლა გისმენთ. მე ვეთანხმები ნიკას. ეს კაცი არ არის ნორმალური გაფრთა. და რა გაკურგა? მე ისიც ძან როგორც წესი ზივარს ირონიულად. შინაგან ჩემი მეორე ლევანი მეუბნება, ეს ხო ნანახები გასაგები პირველად თვალ დაბნეული. ორივენი ბზადებდა. ვინ არის? ეთქო. ორივენი ვარ ეთქო. სული მიყიდა ბურთის ეშმაკს თუ რა ხნა კაკლო. დავტოვოთ ეს კაცი არ გადო გაუკეთო. გამოიკლიეთ ვინ არის ეს კაცი. ამისაც უნდა დარჩეს ფინალამდე. ბუმანიაკია. აუტომატურად. და გისმენთ ჩვენ. მე მგონი ნიჭერმა ეროვნულ ნაკრებს ძალიან მაგარი საქმე გაუკეთა. შენმა ნიჭიურმა ნიჭიერი თუშველის მაგნატი. თუშველის ამბავს და ია თუშველი საქართველოს ეროვნულ ნაკრებს მაპატიოს ყველამ, ვისაც ვაწყენინა, მაგრამ იმის გარდა რომ იას უნდა დაბურეკოთ, შეხედე როგორი წისვლა და გადავიყვანოთ შემდეგ ტურში, მე მგონი შემდეგ ეტაპზე გვაქვს სამუშაო რომ ვიმუშაოთ რომ ია დარჩეს ეროვნულ ნაკრებში. ვიმუშაოთ, რა თქმა უნდა. მასლაბარაკო. ვიმუშაოთ და ეს მუშაობა ძალიან მარტივად ხდება, მეგობრებო. აუცილებლად დაურეგეთ ნომერზე 093333306. და ხუხარი აპლოდისმენტებით გავაცილოთ ია ტრაორე. ბრავო. რა მაგარი იყო გიორგი, მაგრამ რა თავარია, ყველაფერი წინ არის, წინ. რა თქმა უნდა, ყველაფერი წინ არის და არ დაგავიწყეთ რომ შეხვიდეთ My Videos ინტერნეტ ოთახში და გვიყუროთ. ნიჭიერი ძალიან მალე, რეკლამის შემდეგ დაბრუნდება. ეთერშია და მესამე ნახევარფინალური შოუ გრძელდება. მე შეგახსენებ, ჩვენი წარმდგენია არაი, რომელიც LG-ის ოფიციალური პარტნიორია საქართველოს, ხოლო ჩვენი გენერალური სპონსორია Liberty Bank-ის სადეპოზიტო სერტიფიკატი მაღალი 18%-ამდე სარგებელი ლარჯში. დღეს 8 ნახევარფინალისტიდან 2 ფინალისტი გახდება. პირველს მაყურებელი აირჩევს, ამიტომ იაქტიურეთ, იმიტომ რომ პირველი ფინალისტი თქვენზეა დამოკიდებული. ახლა გადავინაცვლოთ ნიკასთან LG-ის ოთახში და რა ხდება იქ. ნიკა, ვანიკო, შემთან არიან ჰიპ-ჰოპის დენსერები, მოცეკვავეები, ფოთიდან ადამიანები, რომლებიც გამოვლენ სცენაზე და იცეკვებენ ნამდვილ ფოთურ ჰიპ-ჰოპს, გასაგებია. და რაც თავარია, დღეს ჩემს მეგობრებში არის ადამიანი, რომელიც 43 წლისა და არის ჰიპ-ჰოპის დენსერი. ეს ნიშნავს, ვანიკო, იმას, რომ ვეღარ დამცინებს, ვეღარავინ აწი დღეიდან, ვერ ჩენ და ვერავინ საერთოდ, რომ მე არ ვიცი ჰიპ-ჰოპი ცეკვა ან რაღაც. ყველაფერი წინ მაქვს, ჯერ ნორჩი ვარ, პატარა, 43 წლამდე ბევრი წელი მაქვს კიდევ წინ. მოკლედ, აქ არიან ისინი და მათი ნომერია 093333307. მოკლედ, ეს ადამიანები მზად არიან, რომ გამოვიდნენ სცენაზე და საოცრება გააკეთონ. ძალიან მაგრად იცეკონ ჰიპ-ჰოპი. მე კი იქამდე შეგახსენებთ კიდევ ერთხელ, რომ არაიში არის საახალწლო აქციები და საოცარი აქცია. შეგიძლიათ მიხვიდეთ და ნებისმიერი პროდუქციის ფასი თქვენ თვითონ დაასახელოთ. აი ასეთი აქცია არაიში. რაც შეეხება ჩემს მეგობრებს, ფოთიდან ისინი მოდიან თქვენთან სცენაზე. იქამდე კი ვნახოთ ვიდეო. ახასიათზე დავაყენეთ მე პირადად. ყველა სტუდენტები ხართ? არა, პედაგოგია ჩვენი 53 წლის. ერთი გიორგი გაბუნია ვიცი, მაგასახში რო ეგრეთ ცეკვავს და აგერ მეორეც ნახეთ. ჩვენო ჯგუფი ბუმი ფოთიდა. ჩვენ ჯგუფში განსხვავებული ასაკისა და პროფესიის ადამიანები შევიდებით. ილია გურიიდან დადის და პროფესიით არის დურგალი. ო, დაგაგო. ლევა
ლევანი, სამეცნიერო ცეკვების ქორეოგრაფი და რეჟისორი. გოგა 16 წლისაა და სკოლის მოსწავლე. For my next number, I'd like to return to the classics. Here we go. For my next number. Gocha! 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 Gocha zira vkhrax. Usakhmuna. Usakhmuri. ერთად ერთი ჯგუფი ფოთში, რომლებიც ცეკვავს ჰიპ-ჰოპს. ჯგუფი ბუმი ფოთიდან. 3 2 1 0. ნიჭიერი ქალაქია ფოთი, იმიტომ რომ სულ ნიჭიერი ადამიანები მოდიან. შეგვიფასე ჯიური პატივცემულო ნიკა თუ შეიძლება და განსაკუთრებით აი ეს ჭარმაგი მამაკაცი ასე რომ ცეკვავდა. ვერ ვიც. მოუსმინო ჯიურის თუ შეიძლება მადლობა. გამიჭირდება მაგ მამაკაცზე თქვა რომ ჭარმაგია. კიდევ ერთი ხუმრობით რა თქმა უნდა. ხუმრობა. არგია. ეს შეზახილების ზარებით გამოვხატოთ მეგობრებო თუ შეიძლება. აა კიდევ ერთხელ ადასტურებს ამ ჯგუფის ხელმძღვანელი რომ ასაკი მხოლოდ ციფრობრივი გამოხატულება, ასაკი მხოლოდ ციფრობრივი გამოხატულება და არც არნიშნავს რა თქმა უნდა. აი მიხილე მე გენაცვალე. აა კიდევ ერთხელ თქო თქვი და ფლად მთავარი შენ ხარ. მადლო. ა რა შეიძლება ხო შენ ასაკთან მე მგონი პრობლემები არ გაქვს 25 წლის ხარ და ბევრია კლასიკურ მუსიკას მიყვი და სული და ხო ეგრეა მე ვფიქრობ რომ ქალაქი ფოთი ყველაზე უფრო გამორჩეულია ნიჭიერში ბოლო პერიოდია ქალაქ ქუთაისთან ერთად რა თქმა უნდა და ამას ვულოცავ ფოც უკვე მერამდენეთ. ძალიან კარგია, რომ ამითი ბიჭები არიან დაკავებულები და ემსახურებიან ძალიან საინტერესო საქმეს და კარგათაც გამოსდით. რა თქმა უნდა, ფინალისტვის ეს არ არის საკმარისი პირდაპირ გეუბნებით. ფინალი ნიჭიერის ფინალი განსხვავებული რამ არის. მე გილოცავთ დღევანდელ შოუს.
მაგრამ გამიჭირდება რომ გითხრათ რომ ფინალში ხედავთ. სამწუხაროდ ეს უნდა გითხრათ აუცილებლად. წარმატებას გისურვებთ. მადლობა ნანუკა გთხოვთ. პრინციპში ხო, უფრო ეფექტური იყო პირველი ნომერი, რაც მათ შეასრულეს. მაგრამ კარგია რომ აქამდე მოვიდნენ, იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ ეს მათი პოპულარიზაციისთვის გაცილებით უფრო კარგია და ის რომ დღეს ამ შოუში არიან, მომავალში კიდევ ბევრ ამაში დაეხმარება. თუ გავითვალისწინებთ იმას, რა შემადგენლობაც დღეს არის, ალბათ ჩემი შეხედულება ზუსტად იგივეა, რომ ფინალში სავარაუდოდ შეიძლება გაუჭირდეს, თუმცა ეს მაყურებელზეა დამოკიდებული, რომელსაც უნდა დარეკოს და არ უნდა დაუმესროს. და არ არის დეპეშა. მადლობა ნანუკას. ია გისმენთ. ბუმებო, წინა ტურში, როდესაც მე თქვენ საუბრობდი, არ მასილენ ჩემი კოლეგები და ჭოლა ხარ შეიგინო, ხო იცი? ეს ეპიზოდია, გახსოვს? ჭოლა. კარგი ბიჭები ხართ, მონტუმებული ბიჭები ხართ, მივესალმები თქვენს ახალგაზრდა უფროს. ცოტა მეც ველოდი თქვენგან, მაგრამ ეს არაფერს არ ნიშნავს, იმიტომ რომ თქვენი ბედი ეხლა არის მაყურებლის ხელთ და შენ თქვენ უამრავი თაყვანის მსმენელები ხართ აქ. რომლების დარწმუნებულები ვარ, დარწმუნებულები დარეკავენ მათ ნომერზე. ასე რომ წარმატებას გისურვებ. დიდი მადლობა, ჭოლა გისმენთ. მეც თქვენ მაგონებთ იმას ფილმის გმირებს. პირველი მერცხალი. თქვენ იწყებთ ახალ საქმეს, რომელიც ალბათ ფოჩი გეძახიან, ფინკოპისტები კი არა, უსაქმურები ხართ თქვენ და ასე შემდეგ, მაგრამ მაინც თქვენ გაიმარჯვებთ, დარწმუნებული ვარ და ასე დღეს იქ მოხდება ეს თუ მე, ამას არ აქვს მნიშვნელობა. ნერო ძალიან გიყვარ თქვენი საქმე, ეს გადმოდის ჩვენ ამას გძნობთ და ენაცვალეთ თქვენ მხარეზე. დიდი მადლობა ჟიურის, მე კი მაყურებელს მოგიწოდებ და აქ დამსწრე საზოგადოებასაც, რომლებიც პირით დაურეკეთ ამ არაჩვეულებრივ ჯგუფს ნომერზე 093-300-307. ხურვალე აპლოდისმენტებით გავაცილოთ ჯგუფი ბუმი ფოპიდა, რა თქმა უნდა. ბრავო. და გიორგი შე ხომ დააკვირდი როგორ კარგად გამოიყურებიან ჩვენი კონკურსანტები? თვალს ვერ უწყვიტავ, რას ლაბარო? ეს იმიტომ რომ მათ სილამაზეზე ზრუნავს სილამაზის სალონი, სტუდია კეონი, ჰოლანდიური ბრენდი 90 წლიანი გამოცდილებით. აქ საუკეთესო მომსახურება და თუ ჩემი არ გჯერათ, მაშინ მობრძანდით ვაკეში თამარაშვილის 4A ნომერში ან საბურთალოზე ყაზბეგის 11 ნომერში და დარწმუნდებით თავად ამ ყველაფერში. კი ბატონო, ახლა კი გადავიდეთ ნიკასთან. ისმენ ემზადება ნიკა? რა ხდება მან? ვანიკო, გაჩერდით ერთ წამს. ვიდრე გეტყვით ვინ ემზადება და შემდეგი კონკურსანტი ვინ გამოვა სცენაზე, მე უნდა შეგახსენოთ, რომ გარდა იმ ორი კონკურსანტისა, ვინც დღეს ისედაც გადავა ფინალში, არა ის წარმომადგენელი დაასახელებს კიდევ ერთ კონკურსანტს, რომელსაც ექნება 24 საათი დასახელების შემდეგ, რომ რაც შეიძლება მეტი ხმა დააგროვოს ინტერნეტის საშუალებით. ბოლოს უკვე ყველა დასახელებულ კონკურსანტისთვის საერთო 12 საათიანი დრო ჩაირთვება და იქაც ვინც უფრო მეტ ხმას დააგროვებს საბოლოო ჯამში, ის გადავა ფინალში. ახლა კი რა შეეხება შემდეგ კონკურსს, ეს არის ბატონი გოჩა, რომელიც ახლა ჩემთან ერთადაა და ემზადება სცენაზე გამოსასვლელად. გახსოვთ ალბათ ეს ადამიანი, რომელიც შესარჩევ ტურში სცენაზე გამოვიდა, წნარად მშვიდად თავისთვის ადგა, ავიდა დადგა სცენაზე და როდესაც ამოიხედა აი მთელი ენერგია და ემოცია წამოიღო სცენიდან და დარწმუნებული ვარ დღესაც ასე იქნება. როგორ ბრძანდებით ბატონო გოჩა? მადლობთ კარგად თქვენ. მეც კარგად ვარ და გულშემატკივრობთ მთელი სულით და გულით. მე მინდა რომ თქვენი ნომერი შევახსენოთ ყველას. ბატონი გოჩას ნომერია 093-300-308. აუცილებლად დაურეკეთ ბატონ გოჩას ამ ნომერზე, თუ გსურთ მისი საოცარი სიმღერა ასევე ფინალშიც მოისმინოთ. ბატონი გოჩა მოდის სცენისკენ, ჩვენ კი იქამდე ვნახოთ ვიდეო. To tell you each goodbye, I could put you back on my heart. ისეთ რა მომწონს ამ პროექტში ძალიანად. ძალიან ხშირად ხდები ესეთ ადამიანურ ძალისხმევას და ადამიანის ნების ყოფის გამარჯვებას საკუთარ თავზე, რომ აი რაც დღეს მოხდა მაგალითად. ყველანაირ პროფესიაზე მიმუშავია და მრავალი ამპლუა მაქვს ცხოვრებისა გამოცდილი. დიდი
იგება ამ სადაც სადაც იმისას 50-ს და მაგის დაუბრუნდი გუნის ამიამი ანგელოს და ჩემი შვილი უკვე 2 წელია რაც საფრანგეთში ცხოვრობს. ახლახან შეეძინა შვილი. შვილიშვილი მე არც მინახავს. აი ხელით არ შევხები ვარ გარდა იმისა რომ Skype-ით უყურებ. და ბუთხუჟალოები აქვს ნაკაკი. ჩემი შვილი ერთხელ კიდევ მიხილავს ფილარმონიის სცენაზე. ალბათ ისევ გაიხარებს. Чего первый концерт это помнишь, Ирина? Она хуйня, да? Помню, первый концерт это, мне говорит, что сюда мовым зайду. Гравит всех, ро, ისე ვიტირო თორიო მეგეც არ მინდა. Амитом. Гравит მინდა, ეს ჩემი სიმღერა იმისთვის სიხარულის მომდანიებს. Роча Чабукайдзе. I see trees so green with roses too. I see them bloom for me and you. And I think to myself, what a wonderful world. I see skies so blue, black clouds so white, them bright blessed day, the dark secret night. And I think to myself, what a wonderful world. Black hollows of a rainbow, so pretty in the sky, are also the faces people going by. I see friends shaking hands, saying how do you do. Why will they say that I love you? I hear babies cry, they watch them grow. Will they hear much more what I never know? And I think to myself, what a wonderful world. Yeah, and I think to myself, what a wonderful world. Bravo! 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 რა გინდა ჩვენგან ბატონო გოჩა, ესე იგი ისეთი ემოცია მოდიოდა თქვენგან. მე აღფრთოვანებული ვიყავი მაშინ და აღფრთოვანებული ვარ ახლაც. აი ბატონო გოჩა, თქვენ რომ გექნებათ კონცერტი და აუცილებლად გექნება და მე მინდა რომ ძალიან მალე მოხდეს ეს, აუცილებლად მოვა თქვენ კონცერტზე. ახლა ჟიურისთან გადავინაცვლოთ და ჭოლაკთ ხო შევაფასოთ ბატონი გოჩა. ძალიან ძალიან უცნაურ პერსონაჟი ბრძანდებით. გარეგნულად გავხართ რომ შემოდიხარ, სამ სიმღერას დაიწყებ გავხართ. Арусим Спиридон Цирешвилс ан ан უпростоრად ექვთიმე ახაშვილს ნაშიმშილა რო იყო ლევილში ამ თხის ყვას როჭამ და მარტო და სინამდვილეში კი უზარმაზარი განძის ფლობელი იყო მე მეჩვენება თქვენ ასეთი ადამიანი ხარ ძალიან ჩუმ ძალიან მორიდებული ერთის ხრი და მეორეს ხრი უზარმაზარი შინაგანი განძის ფლობელი რომელიც ახლა გაგვიშალეთ და დაგვანახეთ დიდი მადლობა თქვენ დიდი მადლობა და ია თუ შეიძლება ბატონო გოჩა თქვენ ჩემი ერთ-ერთი ფავორიტი ხართ დღეს ჩემ ფავორიტებს ვასახელებ ამიტომ რომ ძალიან მომწონხარ და
ძალიან გულით მინდა რომ თქვენ აუცილებლად ფინალში მოხვდეთ. იცით რა არის? თქვენ ხომ არასოდეს გიოცნებიათ აქ გამოსვლა. თქვენ თქვენთვის მღეროდით რესტორანში რაღაცა. Да, იცით რისი თქმა მინდა რომ აი საოცარი ტრანსფორმაცია რაზეა საუბარი რა თქმა უნდა, მაგრამ აი თქვენ აქ გეხარ და რამდენ ადამიანს აძლევთ ამით სტიმულს თქვენ ვერ წარმოგიდგენიათ. რომ ადამიანმა გააკეთოს ის, რაც მას გულით უნდა. თუმცა მე მიმაჩნია, რომ თქვენი სტილი მაინც როკია და ამიტომ თქვენ უნდა დაუბრუნდეთ როკს. მადლობა ია. ნანუკა გისმენთ? ბატონო გოჩა, ალბათ ძალიან ბევრი მაყურებელი ახლა არ ვიცი, შეიძლება ძალიან ბევრი, შეიძლება ძალიან ცოტა, შეიძლება რამდენიმე ფიქრობს, რომ ეს არ იყოს საუკეთესო ნამღერი, რაც კი უნახავთ ნიჭიერის ამ ფილარმონიის სცენაზე. ან შეიძლება უფრო მეცელოდნენ, მაგრამ თავარი რითიც მაყურებელი თქვენში მოიხიბლა, არის ეს თქვენი ხასიათი და ემოცია, რაც მოგაქვთ. და რა ის რამდენად ზუსტად ასრულებთ ამა თუ იმ სიმღერას. აი ეს თავმდაბლობა, ეს რაღაცა უბრალობა, ეს რაღაცა შინაგანი, რაც შიგნით გააქვთ. ეს არის, მე ვფიქრობ, თქვენში მთავარი და არა ის თუ როგორ იმღერეთ დღეს ამ სცენაზე. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ლაშქარი, არმია თქვენი გულშემატკივრების უკვე ამას იჯებდა. და რეკავდა. ესე იგი, დეპეშა, დეპეშა არა. მრეკეთ, ქალბატონო მარგარიტა, მრეკეთ რა. და იმედი მაქვს, რომ ძალიან ბევრი უკვე გირეკავდათ და დაგირეკავენ და თქვენ თქვენი გულშემატკივრების არმია უკვე ყავთ ამა სოციალური ქსელი ადგილს. დიდი მადლობა. რომელიც რეკავს, დაწერ, დავიწერეთ. ბატონო ნიკა, გიშვი. კერამე. ბატონ გოჩა, მოგესალმებით. რა თქმა უნდა მეც აღნიშნავ იმას, რომ თქვენი ტრანსფორმაცია არის ძალიან უცნაური და ძალიან შთამბეჭდავი. და მიხარია რომ სცენაზე ხართ. თუმცა აუცილებლად უნდა გითხრათ, ნიჭიერში წელს არის არანორმალური კონკურენცია, განსაკუთრებით სასიმღერო ჟანრში. და იქ არიან არანორმალური დონის პროფესიონალები, მართლა როგორც არასდროს წელს. ის, რასაც თქვენ აკეთებთ, არის ნამდვილად გულისამაჩუყებელი, მაგრამ ეს არის მაღალი ხარისხის караოკე, არა უმეტეს. ამიტომ მე რა თქმა უნდა გულსმელად გეუბნებით, მე ვერ ვხედავ ამას ყველაფერს ფინალში, თუმცა მიხარია რომ თქვენ სცენაზე ხართ, ადამიანებს შთაბეჭდილებას, ისე შთაბეჭდილებას უქმნით, რომ ყველა მათგან შეუძლია რომ იყოს სცენაზე, იმღეროს და მიანიჭოს სიკეთე ადამიანებს. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ პატივცემულო ჟიური, მე კი მაყურებელს მოუწოდებ და განსაკუთრებით იმ გუნდს, რომელიც ნანუკა მახსენა და რომელიც იზრდება აუცილებლად დაურეკეთ, იმიტომ რომ არი ფიქრობთ რომ ჩემს მაგირას სხვა დარეკავს. თქვენი ზარი არის მნიშვნელოვანი, ამიტომ ბატონ გოჩას დაურეკეთ ნომერზე. ყველა ქსელის აბონენტებმა მაგთ ის ბილაინის ჯეოსელის და ახლა უკვე გლობალ სელის აბონენტებმა ნომერზე 0-9-3-300-308 და აპლოდისმენტებით გავაცილოთ ბატონი გოჩა. დიდი მადლობა ბატონო გოჩა. გავაცილოთ ბატონი გოჩა. აუცილებლად დარეკეთ. აუცილებლად ჩვენ მაგრამ ვერ გააკეთებთ ამ სტაკს. და ყველაფერი ჯერ კიდევ წინ არის. უпростоრეთ მთავარი არის წინ. ამიტომ იაქტიურეთ. არც ერთი წამი არ დარეკოთ და დაურეკეთ, არ დაუმესიჯოთ. დაურეკეთ თქვენ შეულებს. აუცილებლად. თან შემოდით My Videos ინტერნეტ ოთახში. ნიჭიერი ძალიან მალე რეკლამის შემდეგ დაბრუნდება. ნიჭიერი ისე პირდაპირ ეთერშია და მესამე ნახევარფინალური შოუ გრძელდება. დღესაც 8 ნახევარფინალისტიდან მხოლოდ 2 გახდება ფინალისტი. ყოველ ჯერზე ვწმუნდები რომ ძალიან მაგარი კონკურსანტები ყავს. ყველა იმსახურებს ფინალს. ძნელია მათ შორის ამოიჩიო რომელიმე, მაგრამ ეს სამწუხაროდ აუცილებლად მოხდება. არჩევანი მართლაც რთულია და ცოტა რომ გაგვიადვილდეს, ამისათვის კიდევ ერთხელ გადავავლოთ თვალი თუ რა შემოგვთვა ეს დღევანდელმა კონკურსანტებმა. Thank you.
ხო ჩემ სიკვდილს ვინ იტირებსა ვინ ჩამაბნევს ცრემლებსა საქმეს ვინ გაიჭირვებსა აბა! აბა ქართველ და იტალიელ ხალხს გაუმარჯოს და ჩვენს მეგობრობას გაუმარჯოს! Sky are also the faces people going by I see friends shaking hands saying how do you do why will they say which I love you ნიჭიერში არ სახელდება აუტსაიდერი ეს არის შოუ რომელსაც ერთდროულად გამოეთიშება კონკურსანტების უმრავლესობა ჯერ კიდევ გაქვთ დრო რომ აიღოთ ტელეფონები და დაურეკოთ თქვენს ჩეულებს რომ მე გული არ დაგხსნით აუცილებლად იაქტიურეთ და თქვენს მაგივრად ვერავინ გააკეთებს ამას და რვავე კონკურსანტი ახლა აქ დგას და ელოდება ხალხის გადაწყვეტილებას და ესენი არიან ჯეკო ჯელიძე ანა გაგულიძე ბოიდა ლორა სანათა მაჩურიშვილი ივანო თურკი ია ტრაორე ჯგუფი ბუმი და გოჩა ჩაბუკაიძე ახლავდება ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი. თქვენ გაქვთ სულ რაღაც 45 წამი. ნუ დაკარგავთ ამ დროს. წამზომი შეირთო. მისმიცემა შეწყდა. სულ რაღაც წამები რჩება, სანამ ჩვენ გავიგებთ პირველი ფინალისტის ვინაობას, რომელიც თქვენ ტელემაყურებელმა, თქვენ ხალხმა აირჩიეთ თქვენი ზარებით. და მე მჯერა რომ ეს ძალიან რთული იყო, იმიტომ რომ ყველა ძალიან მაგარი კონკურსანტი ყავს. აბსოლუტურად ყველა იმსახურებს ფინალს. მე ვერ წარმომიდგენი არჩევანი როგორ უნდა გააკეთოთ, მაგრამ არჩევანი მაინც გაკეთებულია. ხმისმისემა შეწყდა და ახლა გავიგებთ ვინ აირჩია ხალხმა. სულ შემოსულია 24,254 ზარი. და ხმების უმრავლესობა, ანუ 32.5% მიიღო ერთმა კონკურსანტმა
და მაყურებლის გადაწყვეტილებით ნიჭიერის ფინალში გადადის კოჩა ჩაბუკაიძე. Bravo! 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 ჩემპიონს პირველი ფინალისტი და ეს აიჩიეთ თქვენ მაყურებლებმა და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. ბატონო კოჩა, გილოცავთ. არა ჩვეულებრივი არჩევანია, მაგრამ მეგობრებო, როგორც იცით, ნიჭიერის წესების თანახმად მეორე ფინალის დაასახელებს ჟიური და ნიკა გისმენთ. ბატონ გოჩას ულოცავთ ფინალში გადასვლას, მაყურებელს ულოცავთ კიდევ ერთ არჩევანს. ძალიან შთამბეჭდავი იყო დღევანდელი კონცერტი, ალბათ ყველაზე უფრო შთამბეჭდავი, რაც აქამდე ვნახეთ. არც ერთი სუსტი ნომერი არ იყო და მადლობა ყველა მონაწილეს იმისთვის, რომ ფანტასტიკური შოუ გვაჩუქეს ყველა მათგანმა. გამომდინარე იქიდან, რომ კონცერტი იყო ესეთი საინტერესო, ესეთი მაგარი, ჩვენი არჩევანიც იყო საკმაოდ რთული, მაგრამ ჩვენს არჩევანი საბოლოო ჯამში გავაკეთეთ. მეორე ფინალისტი იქნება ია ტრაორე. გილოცავთ! ია ტრაორე აირჩია ჟიურის ფავორიტი გახდა, ხოლო გოჩა ჭაბუკაიძე არის ხალხის რჩეული. ახლა კი არაი დაასახელებს კიდევ ერთ კანდიდატს, რომელსაც ექნება შანსი, რომ მოხვდეს ფინალში. ამისათვის ჩაგვერთვება არაის წარმომადგენელი თინათინ დიდავა. თინათინ გისმენ. თინათინ გისმენ. მოდი მიკროფონში. მოგესალმებით, შთაბეჭდილებების ქვეშ ვართ, იმდენად სანახაობრივი შოუ გვაჩვენეს დღეს წარმოდგენილმა მონაწილეებმა. ძალიან გაგვიჭირდა არაი Tomorrow's და LG-ს არჩევანის გაკეთება და დღევანდელი ჩვენი რჩეული გახდა ბოი და ლორა. ბოი და ლორა! ბრავო! ბრავო! ბოი და ლორა აქ შანსი რომ მოხვდნენ ფინალში, ამისათვის თქვენ უნდა შემოხვიდეთ ჩვენს Facebook-ის გვერდზე და ხმა მისცეთ მათ. ხოლო ია და ბატონი გოჩა უკვე ფინალისტები არიან და მათ რეალური შანსი აქვს მოიპოვონ ჩვენი ქვეყნის ყველაზე ნიჭიერის ტიტული. და შემდეგ ორ შაბათს გამომავლებთ კიდე ორ ფინალისტს. ნიჭიერი ძალიან მალე უფრო მაგარი შოუთი, უფრო მაგარი სანახაობით დაბრუნდება. შემდეგ ორ შაბათამდე.